გამარჯობა ცირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით და დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმრებს, გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიის და ძეგლთა დაცვის კვლევის ეროვნული ცენტრის დირექტორს, ქალბატონ მარიამ დიდებულიძეს და ამავე ცენტრის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარეს, პროფესორ დიმიტრი თუმანიშვილს. თემა, რომელზედაც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, იქნება დიდი ქართველი მოღვაწის, ბატონი ვახტანგ ბერიძის საიუბილეო კვირეული და ამასთან მიძღვნილი ღონისძიებები. საქმე იმაშია, რომ ბატონი ვახტანგი მრავალი წლის განმავლობაში გახლდათ ამ ინსტიტუტის დირექტორი, მაშინ ამ დაწესებულებას ინსტიტუტი ეწოდებოდა და იქიდან გამომდინარე, რომ ბატონი ვახტანგი თავისი ცხოვრების დიდ ნაწილს უთმობდა სწორედაც რომ ქრისტიანული თემის გაშუქებას ქართულ ხელოვნებაში, საეკლესიო ხუროთმოძღვრების შესწავლას და არა მხოლოდ ხუროთმოძღვრებისა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ვართ ვალდებულნი გავაშუქოთ მისი მოღვაწეობა, მოგითხროთ მის შესახებ და დრო რომ არ დავკარგო, გადავდივარ თხოვნით ბატონ დიმიტრისთან. ბატონო დიმიტრი, დავიწყოთ საუბარი თუ შეიძლება ამ არაჩვეულებრივ ადამიანზე, ამაგდარ ადამიანზე, თუ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ პირველი შეხვედრა ბატონ ვახტანგთან და თქვენი შთაბეჭდილება ამასთან დაკავშირებული. წარმოიდგინეთ, შემიძლია, თუმცა ეს იქნება პირობითი. ამასინათ რაღაცა მქონდა დასაწერი და ფიქრობდი, რომ არ ვიცი, როდის გავიგონე პირველად ბატონ ვახტანგის სახელი. არ ვიცი, ვერ ვიხსენე. ეტყობა მაშინვე, როდესაც მივაყურადე საუბრებს ხელოვნების შესახებ, იმ წამსვე მდევდა თან ეს სახელი და გვარი. ალბათ სულ პირველად ვნახე ტელეეკრანზე, ალბათ, მაგრამ აი ესე ახლოდან, მაშინ ბატონი ვახტანგი ცხადი არ მიცნობდა, მე სკოლის მოწაფე ვიყავი და ვე თითქმის რომ შევეჩეხე გამოფენაზე. ეს იყო რიგით სადაგი დღე, დღეს რომ ცისფერ გალერეას ეძახიან იქ. ეროვნული გალერეა. ეროვნული გალერეა, ხო. მე მგონი თბილისელები მაინც ცისფრად იცნობენ ჯერათ. და იქ სამუშაოდ იყო მოსული. და დამამახსოვრდა, იმიტომ რომ მეუცხოვა. ასე საგარეო ჩაცმული ადამიანი, დახურული ხელში უბის სიგნაკით და კალმით. და თან რაღაც ისეთი ოდნავ ირონიული გამომეტყველება ჰქონდა. მართალი თქვა, არ ვიცი ახლა ეს რას ეკუთვნოდა ეს ირონია. შეიძლება დაგუშევრებ, შეიძლება საკუთარ თავში, შეიძლება კიდევ რაღაცას. და მე უკვე ეს იყო სამხატვრო აკადემიაში, მე ვიყავი აბიტურიენტი და საკონსულტაციო დავიოდი იქ, 68 წლის გაზაფხული იყო, იქ ვნახე, იქ უკვე წარუდგინეს ჩემი თავი და მე თლადად ჩავაბარე მისაღები გამოცდები. და იქაც ბატონი ვახტანგი ნიშნა და სხვა შეერთებს. ყოველთვის არაჩვეულებრივი გამომცდელი იყო, მე ვსწავლობდით ხომ მასთან. და რაღაცა ისეთი ხალისიანი გამომეტყველებით იჯდა ხოლმე, რომ შეც როგორც შვიდდებოდი. Ну თუ ადამიანი ასე გაღიმებულია, ეტყობა ყველაფერი არის კარგად, ყველაფერი რიგზე. და მე რას არ გახსოვდა, ისიც გახსენდებოდა. სხვა შეერთებს ამბათ მარიამი დამიდასტურებს არაჩვეულებრივი კითხვების დასმა. იცოდა თუ რამე ოდესმე ან დანახული, ან მოსმენილი, ან წაკითხული ქონდა, იმ წამსვე გახსენდებოდა. გაგახსენებდათ, ხო? ეს არ იყო ისეთი ჩასაფრებული გამომცდელი, ხო? სრულებით არა. მეც მახსოვს ბატონი ვახტანგი უფრო ადრე, ვიდრე ავირჩევდი ამ პროფესიას და ვიდრე ესე ვთქვათ პროფესიონალურ დონეზე თუნდაც მისაღებ გამოცდებზე შევხვდებოდი, იმიტომ რომ ჩვენი ოჯახის განსაკუთრებით ჩემი ბები სოფიო მაჭავარიანის ძალიან ახლობელი იყო. ნუ ქალბატონი სოფიო ყველა პირველ აპრილობას ესწრებოდა ინსტიტუტში და ბატონი ვახტანგი განსაკუთრებით უყვარდა, იმიტომ რომ მამამისიც, დედამისიც და ის კი უფრო უფროსი იყო, შემდეგ ისტორიის ინსტიტუტი და ამიტომ მათ სახლში ვხედავდი ხოლმე, თუმცა ხე მე სადღაც მიყურული ვიყავი, მაგრამ მახსოვს ეს ძალიან წარმოსადგენი და ძალიან ელეგანტური ადამიანი რომ მოდიოდა ხოლმე და რაღაცა განსაკუთრებული აურა იქნებოდა მის გარშემო, აი რაღაცა თითქოს ეს ყოველთვის ცენტრი იყო, ყველაზე ჩვეულებრივი სტუმრობის დროსაც კი, როცა თქვათ, ნუ ხალხი მიდის, მოდის და ასე შემდეგ. და ცხადია, როგორც ბატონ დიმიტრის, მეც მახსოვს აი კონსულტაციების დროს და მისაღები გამოცდების წინ და აი მართლა ეს რაღაც ხიალად მიყურებ, თქვა რომ რა საინტერესო ხალები გახდა. ისე დავიბედი რომ იცოდი რა. ეს ხოდ რაღაც ისე გამოგვაცოცხლა, იმიტომ რომ ძალიან შეშინებულები ცხადია ვიყავით, შევდიოდით იქ გულგახეთქილები და აი ესეთი ჩვეულებრივი მოპყრობით
ვამხილდეს საერთოდ აი ახლა მე მინდა ვთქვა მთელი ჩვენი ცხოვრება რაც მასთან ერთად გავატარეთ წარმოუდგენლად დიდი პატივისცემა ახალგაზრდების მიმართ. აი ერთ-ერთი მისი აი ჩემთვის ძალიან დასაფასებელი ფრიზა. Ну, ай წარმოუდგენელი, ჯერ მარტო იმ თავის პაცაცკინდელა კაბინეტი რო ქონდა ბატონი გიორგი, რო შევდიოდი და რო ფეხზე დგებოდა ასე ამხელა ბუმბერაზე ადამიანი, ისეთი გულისყურით გვისმენდა, ისე სერიოზულად, ისე მოთფინებით, რო ადამიანად გძნობდი თავს. სოჩოს განსხვავებით ზოგი სხვა უფროსისგან, რომელიც უცდილობს გაგზნობინოს, რომ არაფერი არ ახახ. ხო, ამავესთან დაკავშირებით 80-იან წლების ბოლო იყო და ეხლა ვერ ვიხსენებ რასთან დაკავშირებით. მომცა ხელში ეტყობა რაღაც უნდა შემედარებინა. ბიბლიოგრაფია, რომელსაც ადგენდა თავისი ნაშრომისთვის, არქიტექტურაზე გამოკვლევებისა და თვალებს არ დაუჯერე. აბსოლუტურად ყველაფერი გუშინ მოსული ადამიანის ერთადერთი პირველი პუბლიკაცია. ისიც იყო ჩატანი. სრულებით ყველაფერი. ერთი ადამიანი არ გამოაკლო, ერთი არ დაავიწყდა, მართალი თქვა არ ველოდი. მე არ მეგონა რომ აი ასე როგორ იმახსოვრებს უბრალოდ? დიახ. აი ასე ყველას ყველაფერს, მაგრამ ასე იყო, ну, ხალია ეს არის დამოკიდებულების მიერ. ეს პიროვნული თვისებაც არის ადამიანის პროფესიონალიზმის განსაზღვრელიც არის და შემდეგ უკვე დამოკიდებულება კოლეგების მიმართაც, თუნდაც ეს კოლეგები იყვნენ სრულიად დამწყები ხელოვნებაცოდნეები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, ჩვენ ჩამოყალიბებისთვის. ჩვენი მოღვაწეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. საერთოდ აი მე ვიტყოდი თავიდანვე ახლა აბჩის ჩვენი მაყურებელი რამდენად იცნობს თუ არ იცნობს ბატონ ვახტანგს, მაგრამ ეს ის იშვიათი შემთხვევა იყო, როდესაც გიჭირს თქმა, აი უფრო რა იყო, უფრო დიდი მეცნიერი თუ პიროვნება. იმდენად აი ისეთი ღირსებებით იყო პიროვნულით დაჯილდოებული. ძალიან დიდი მეცნიერი იყო, ნამდვილად ძალიან დიდი მეცნიერი იყო. ქართული შუა საუკუნეების ხუროთმოძღვრება გინდა თუ ძირითად ხუროთმოძღვრება, მაგრამ სხვადასხვა დროს თანამედროვე ხელოვნება, მხატვრობა. თანამედროვე ხელოვნება, იგივე ნაქარგობა, ძველი მხატვრობა, ევროპული. ხო, და ლექციებზე აღარ ვამბობ, არაჩვეულებრივი პედაგოგი და ნუ მართლა სანიმუშო ლექციები ქონდა იმ ხრივ, რომ იყო ძალიან საინტერესო, ძალიან აი თხრობელი, ცოცხლად. თხრობელი არაჩვეულე ხო ეს არ იყო. პირდაპირ ჩართული იყავი ამ ამბებში და ისეთ რაღაცები იცოდა თანო. მართლა მიჩნევა ძალიან აკადემიურიც იყო ამავე დროს, აი როგორ ახერხებდა, არ ვიცი. ბუმბერაზი მეცნიერი იყო და თან ძალიან დიდი საქმე გააკეთა ქართული ხელოვნებისთვის, აი ის რაც მან მოახერხა თავისი ავტორიტეტით. თავისი აი მართლა რომ არ გაჩერდა და არ შეუშინა არაფერს, აი სიმპოზიუმების მოწყობა რომ გაარღვია ის თითქმის საუკუნით ჩამოყალიბებული რაღაც ბარიერი ჩვენს გარშემო. კინის ფარდა ფაქტიურად, ხო, საბჭოთა კავშირის პირობებში ჩამოშვებული. ქართული ხელოვნება რაღაცა აი მესამე ჯერადი არის ამ კავკასიაში, ხო? და უკაცრავად ქალბატონო მარიამ და ისაც გავიხსენოთ, რომ პირველი სიმპოზიუმი ქართული ხელოვნებისადმი მიძღვნილი ჩატარდა იტალიაში, უცხოეთში. ეს წარმოუდგენელი იყო 70-იანი წლებისთვის. აი ეს რაც მან გააკეთა, კიდ როგორც კარგმა პედაგოგმა, კიდ როგორც აი ქართული ხელოვნების ამ სოფლიო ასპარეზზე გატანის მხრივ, მისი ღირსების დასანახად, კიდ როგორც თავი მეცნიერმა, როგორც საზოგადო მოღვაწემ ყველაფერში იყო ჩართული, ხო? აი ეს ჩვენი დაცვითი ზონებიც კი და ძეგლთა სიები, ეს ყველაფერი მის მონ. აი მე არ ვიცი, ეს უფრო მნიშვნელოვანი იყო თუ ის წარმოუდგენლად მაღალი ღირსების პიროვნება, რომელსაც ის წარმოადგენდა და განასახიერებდა, იმიტომ რომ აი ჩემში არ ვიცი რა, უფრო მეთახთვანებას იწვევდა. ბევრი რამე გამოვიარეთ ჩვენ ერთად, ბევრი რამე გამოვიარეთ, იცით, მათ შორის აი ეს 98 წელს რაც მოხდა, როდესაც აი გადააყენეს დირექტორები და მერე საშინაჩო რო დაიწყო ეს ჩვენი ინსტიტუტი და მერე ჩვენ მოვახერხეთ და დავიბრუნეთ იგი როგორც დირექტორი უკვე ნუ ძალიან რთულ პირობებში. აი როგორ იქცეოდ, ეს იყო ადამიანი აი მართლა მაღალი გაგებით და დიდი ღირსებით. უკეთილესი ამავე დროს ძალიან სამართლიანი და მერე ნუ აი ეს ამას წენთა დიმიტრი იხსენებ და როგორ ახერხებდა რაღაცა რომ დაიძაბებოდა. ნუ მაინც სამეცნიერო განხილვების დროს ხშირად ხდება ესეთი ის რომ მოპაექრენი ცოტა ძაბავენ სიტუაცია. რანაირად მოახერხებდა ხოლმე და ისე კი არა რომ როგორ დირექტორი იყო დაბა გაჩერდა. არა. აი რაღაცას ჩარ რაღაცას კომენტარს გააკეთებდა რა და ყველაფერი უცებ მოგვარდებოდა, დაწყნარდებოდა და ნუ ყველა
კარგად იყო და ისეც ციცო და გაგრძნობინებდა რომ ხო თქვი უკვე რაღაცას წარმოადგენდა ეს ზამბერ ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ერთ ადამიანს არ უძნია მე ყოშაში არ მინახავს ეს მასთან საუბრისას რომ ის არის რაღაც არარავობა და ელაპარაკება ვიღაც დიდი არ ყოფილა ასეთი რამ არაჩვეულებრივი უნარი მოიწონო და გაერთო უბრალოდ. აი მაგალითად ჩვენ გქონდათ ოჯინური წარმოდგენა და ხე კაცი მთელ მსოფლიოში მოვლენი და ოჯახური წარმოდგენა. ეს იყო როგორი ჩართულობა. მე მგონი პატარა ბავშვები არ იყო ისე ჩართული. აი მაშინ რაც ხდება. შეფასება და ის მაშინვე ხედავდა საშინაო ხელოვნებაში მის საზოგადოებრივ ასპექტს, რომ ეს მნიშვნელოვანია საზოგადოებრივად, კულტურულად. და როგორც ალბათ სწორედ ნამდვილი ღირსების მატარებელ ადამიანებს შეეფერებათ სხვათა ღირსების დანახვა. რისთვისაც არ ქონდა მნიშვნელობა არაფერ გარეგნულს. ჩვენ ნახეთ შავი ბატონი ვახტანგი სტერილისა ქალბატონ ნატალია სასნოვსკაიასადმი. ეს იყო ქალბატონი, რომელიც წლების განმავლობაში განაგებდა ხელოვნების მუზეუმის ბიბლიოთეკას. და იყო ეტყობა რაღაცა სხდომა, მიზღვნილი მისი ალბათ 80 წლისთავისადმი. და ეტყობა ბატონი ვახტანგი გამოვიდა ეს არჩანს, არის ქალბატონ ნატაშას სამადლობელი წერილი და ბატონი ვახტანგი პასუხად წერს. თქვენ სამადლობელო რა გაქვთო? მე ის მიგვირსო რომ ასე ამთავრებს. ადამიანები, რომელსაც თქვალ წინ აქვთ ადამიანური ღირსების ჭეშმარიტი მაგალითი თქვენი სახით, ახერხებენ სხვა ვინმეს მისდიონო. ახლა ეს რომ დაეწერა, ну რა ვიცი ახლა ეგ დიპლომატს რომელი მეს? ხო, ან ეს რომ ყოფილიყო ნათქვამი რომელიღაცა გენიოსის მიმართ. დღეს ხომ ასეა. დღეს ადამიანი ფასდება იმით, თქვა გამოაქვეყნა 35 წიგნი და ყველას ავიწყდება რომ შეიძლება იყოს ადამიანი რომელმაც კარგ პედაგოგებზე ამბობენ. გაზარდა 3000 წიგნი. უბრალოდ არ დაწერა და მას ამასაც ხო დაფასება უნდა სხვა ღვაწლს. აი ეს ბატონ ვახტანგის შეფასებებში ყოველთვის იყო არანაირი გარეგნული ნიჭიერებაც კი დღეს ხომ მარტო შემოქმედებითი ნიჭიერება ფასობს სხვანაირი ხომ არ არის. მისთვის არ იყო პირველი, თავარი იყო ეს ადამიანური ღვაწლი და ამ ღვაწლში ყველაზე მეტად ისაფასებდა უანგარობას, გულწრფელობას და აქედან გამომდინარე საზოგადოებისა და ქვეყნის მიმართ სამსახურს. სულ ერთია სად იყო გაწეული ეს ღვაწლი, თავარი იყო, რომ ის ადამიანმა მიიტანა მთელი თავისი არსებით რაღაცისთვის, რაღაცა დიდის ასაშენებლად და ან შესანარჩუნებლად. ბატონ ვახტანგზე როგორც საზოგადო მოღვაწეზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ, მაგრამ ეხლა მინდა გთხოვოთ გააცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს ბატონი ვახტანგი როგორც მეცნიერი მკვლევარი, მისი მკვლევის ძირითადი მიმართულებები და ის ნაშრომები ძალიან ძვირფასი და ღირებული, რომელიც მან დაუტოვა შთამომავლობას. სამწუხაროდ ყველაფერს ვერ ჩამოთვლის კაცი. მე გუშინ წინ ვამოკლებდი, ვაკეთებდი რჩეულ ბიბლიოგრაფიას და იმ ხელა გამოვიდა რომ სამ მაგაზნად ის გადავეჭდა. ყველაფერო დამატებოდა, საერთოდ არ ვიცი რა იქნებოდა, ალბათ სამი თვე მოუნდებოდა. ძალიან პროდუქტიული მეცნიერი იყო, მაგრამ რასაკვირველია, იქ არის მიმართულებები რამდენიმე. ალბათ წინაპირველად უნდა ითქვას, რომ ბატონი ვახტანგი განათლებით იყო არქიტექტორი, მაგრამ გაიზარდა წრეში, მამამისი იყო ძალიან ცნობილი ენათმეცნიერი და ფილოლოგი, სხვადასხვა პედაგოგიც და დედა და მამიდაც მათაც ხოლობდა. დიახ, ბუკოლბერიძე. დედა და მამიდაც პედაგოგები იყვნენ, ეკატერინე ბერიძე და ელისაბედ ჩხეიძე. და აი ეს ფილოლოგიური ისტორიული რა ვიცი, მომზადება ძნელია ამას და არ ხომ რაღაცნაირი შინაგანი გამოცდილება, როგორ უნდა იმუშაოს ადამიანმა წყაროსთან, წიგნთან, წაწერასთან, ეს ყველაფერი ოჯახიდან გამოყვა. შემდეგ არქიტექტორობისას უკვე ბოლო კურსებზე ეს დაინტერესდა ხელოვნების ისტორიით, დაიწყო ლექციებზე სიარული გიორგი ჩუბინაშვილთან და მერე მივიდა სამხატვრო აკადემიაში ხოთაშორის ასპირანტად შალვა ამირანაშვილთან. იქვე დაიწყო მასთან დისერტაცია, თუმცა ოპონენტი მე მგონი ბატონი გიორგი იყო. ისევ და 51 წლიდან გახდა ჯერ სტალული მდივანი ქართული ხელოვნების ისტორიის ახლად დაარსებული ინსტიტუტისა და ესეც რა საინტერესოა რომ ბატონი ვახტანგი 27 წლისა იყო და გვერდით ბევრად უფრო თითქოს სამსახურებული ადამიანები იყვნენ და ის საერთოდ არ იყო ბატონი გიორგის მოწაფე სხვათაგან განსხვავებით მაინდამაინც ის მოიყვანა ეს იმ საზოგადოებაზე მეტყოლებს სადაც ცოტა სხვაგვარად ფასდებოდა ადამიანებიც და
მათი ნიჭი, პოტენციალი. ნიჭი საჭიროებაც დანიშნა და ყველაფერი ცოტა სხვა ნიშნებით ხდებოდა. ბატონ დიმიტრი, უკაც რავად ისაც უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ აი პირველი მისი სადისერტაციო ნაშრომი რა თემას ეძღვნებოდა? ეს იყო სავანის ეკლესია, სავანის მე-11 საუკუნის წმინდა გიორგის არჩეულებრივი ეკლესია, რომლითაც შემდეგ ბატონი ვახტანგი უკვე ესეთ დიდ მეცნიერებაში შევიდა, იმიტომ რომ მანამდე მაინც წრიულ წერილებს ჭავდა და პირველი დიდი გამოკვლევა, რომელიც 52 წელს გამოიცა, დაცვიდან მეორე წელს, სწორედ ეს იყო. გააკეთა მე-11 საუკუნის ეხვევის ეკლესიაზე პუბლიკაცია, შემდეგ მაღალანთ ეკლესია და ლურჯი მონასტერი მე-12 საუკუნისა და ამის მერე ფაქტიურად სულ მუშაობს მე-13 საუკუნის მეორე ნახევრიდან მოყოლებულ არქიტექტურაზე და წარმოიდგინეთ 1917 წლამდე. ასე ჯერ გააკეთა სამცხის ხუროთმოძღვრება, ეს მე-13 მე-14 საუკუნეა. ფუნდამენტური გამოკვლევა. დიახ, ეს რომელიც სადოქტორ დისერტაცია იყო მისი დიდი წიგნი. შემდეგ გამოვიდა ქრონოლოგიურად ასე იყო თბილისის ხუროთმოძღვრება, რითაც მოინიშნა მე-19 საუკუნე და მერე დაბრუნდა უკან და შეავსო შუალედი, გააკეთა მე-16, მე-17, მე-18 საუკუნეების ხუროთმოძღვრება ორ ტომად საერო და საეკლესიო. ომის დროს მოხდა ასეთი რამე, რომ ვერ დადიოდნენ ექსპედიციებში ხშირად და ერთი წელიწადი საერთოდ ვერ იარეს. და ახლა ისე უფრო ხო ვარ მიქნებიო და გააკეთა დაკარგობები. ეს გარდამოხსნები შეისწავლა და გააკეთეთ არაჩეულებრივი ნაშრომი, რომელიც პირველი ამ სფეროში. საერთოდ პირველი და ესეთი გამოკვლევა დღემდე რჩება სახელმძღვანელოდ. აი ესეთი თვალი რო იყოს მიდევნებული 300 წლის ნაკარგოებისთვის, არც მეგულება. დიახ, ესეა ნამდვილად. და ეხლა რაც კეთდება, უკვე დაიწყო ნამდვილად ამ დარგის კვლევა, დიდწილად იმას ემყარება რაღაცა საფუძველი ჩაუყარა, რომელიც იყო რაღაცა სტილური მიჯნები მოფარგლული მე-17 მე-18 საუკუნე. და უკვე ცოტა გვიან 40-იანი წლების ბოლოდან ბატონი ვახტანგი იწყებს წერას პარალელურად, რა თქმა უნდა, საბჭოთა დროზე, ჯერ არქიტექტურაზე, მაგრამ მერე უკვე 50-იანი წლებიდან უფრო მეტად სახვით ხელოვნებაზე. და განსაკუთრებით პირველი მისი ასეთი თემა ეს იყო ლადო გუდიაშვილი, რომელსაც მთელი რიგი მოსვენებებისა გააკეთა ბოლოს წიგნი. შემდეგ იყო ელენე ახლედიანი, გეთო მაღალაშვილი, დავით კაკაბაძე. აი ეს ამას გარდა არის მიმოხილვითი ნაშრომები, ძალიან საინტერესო, ისინი არ არის დაბეჭდილი, აი ახლა მე იმედი მაქვს, რომ ამ წლის ბოლოს, არ ვიცი ახლა ყოველ შემთხვევაში ციფრულად გვექნება და მე რეკნებ წინადაც გამოვიდა, სადაც ძალიან კარგად ჩანს შეფასება 50-იანი 60-იანი წლების და ბოლოს უკვე იყო ფიროსმანი, სადაც გამოჩნდა, რომ პროფესიონალი ყველგან პროფესიონალია და ისტორიკოსი ყველგან ისტორიკოსია. ხო, ფიროსმანზე ბატონ ახსენებს მანამდე ალბათ არც უფიქრია, არისო ეს მის თვალსაჩინო, ეს კვლევი თვალსაჭიერში არისო. ცხადია, კითხული ჰქონდა და ნანახი, მაგრამ აი ესე რომ ეკლია, ეს ასე არისო. და როგორ მოხერხდა ყველაფრის დაჯამება, რაც უკვე იყო გაკეთებული და ამის მოთავსება სრულებით უტყუარ ისტორიულ პერსპექტივაში. ეს საერთოდ ასეა ყველა ვახტანგი, ბატონი ვახტანგის ნაშრომი არის ისტორია, როცა ითხულობ, სულ მგონია რომ ვუყურებ რაღაც უზარმაზარ პეიზაჟს, პანორამას, პანორამას. და უზარმაზარი რაოდენობა მოვლენებისა, რომელიც იქნება და ყველა კარგად ჩანს თან. თქვენ შეხედავთ ან მათ შორის კავშირს, ისინი ერთმანეთს როგორ აპირობებენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. უკაცრავად და აი ტაო კლარჯეთზეც რო გამოსცა წიგნი, რომელიც ჯერ თითქოს რაღაცა უფრო როგორც მცირე რაღაც იყო ჩაფიქრებული და გაიზარდა, იქაც ხორა არხა, მაშინ არ იყო შესაძლებლობა ტაო კლარჯეთში სიარულის როგორც ახლა გვაქვს ეს ბედნიერება. მაგრამ ნუ აი ფილმებზე და აღნობით ბატონი ექვთიმეს გამოკვლევებზე და მონაცემზე აღნობით, აი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი გამოკვლევა გამოვიდა. ძალიან ახლა წარმოვიდგენია, ეგრო ყველაფერი კარგად ენახა და აეზომა თავისებურად და ის კიდევ ეს რა წინვალება იქნებოდა, მაგრამ აი ეს უნარი მართლა აი თავის დანახვის და კონტექსტში დანახვის. ხა სულ შორის ხა ამას წინათ საერთოდ მახსოვდა დიმიტრი უზნაძე იყო მისი ნათლია. და მე უკაცრავად გავიხსენებ მის ერთ-ერთ შედარებით ხელტანიან ნაშრომს, ისევ ქართულ ხუროთმოძღვრებაზე, სადაც ის განიხილავს ჯვარგუმბათოვან ნაგებობებს ევროპული არქიტექტურის კონტექსტში და აი პარალელურ და კავკასიური, ეხლა ეს დიდი თვალსაწიერიო. იქ სწორედ არის ესეთი განმაზოგადოებელი ხედვა და დამახასიათებელი ნიშნების
ძალიან კაფიოთ გამოყოფა, ეს რამდენიმე ენაზეც არის ხა. ენებიც ცოტა არაჩვეულებრივად ხომ არის ძალიან არაჩვეულებრივი, ამიტომაც ძალიან ადვილდებოდა უცხოელ მეცნიერებთან კონტაქტი. ნუ ბატონ ვახტანგმა ეს პერიოდში ფაქტურად აი თბილისი გახდა რაღაცა ცენტრი, ვინც კი წამყვანიდან მნიშვნელოვანი კავკასიელი საერთოდ ხელოვნებათმცოდნეობის სფეროში. Ну, Европаში და შეერთებულ შტატებში ვინც კი იყო დიდი მეცნიერი და სიტყვის მქმელი, ასე ვთქვათ, ყველა აქ ჩამოდიოდა, ყველა აქ იღწოდა და აი მოკლედ მისი ოჯახიც, რომელიც ყველას ასე, ბატონ ქალბატონი, ნატუსა ფალავანდიშვილი, მაია და რეზო მისი შვილები, ხა შვილიშვილებიც ესეთ სახელოვანი აღმოუჩნდნენ, ეხლაც ხო ძალიან ცნობა ნინოც და ასე ნატუსაც და ეს გიორგიც. თვით ის კიდა იმ გარემო, სადაც აი ყველა რაღაცნაირად განწყობილი იყო. ერთი მართლა ესეთი სიმშვიდის და კეთილგანწყობის გარემოს, ამიტომ ყველა ძალიან უყვარდა მათთან სიარული. ეს მისი პიროვნული თვისებები მის ნაშრომებშიც ჩვენი რა ჩანს. აი როდესაც ძალიან ჭკვიანი ადამიანი ძალიან რთულ რამეზე გელაპარაკება ისე რომ შენ მარტო უმეცარსაც და უცოდინარსაც ისე კარგად გესმის ყველაფერი. ეს ხო ძალიან არტისტიზმი არის, იცით? ეხლა სათო მიღებულია ისეთი სიტყვების ხმარება და ისეთი კონსტრუქციების, რომ ვერაფერი ვერავინ არ გაიგოს, თქვენ უირაჭყიანი ყოფილა, იმიტომ რა ფერ გესმისო. ბატონი ვახტანგი პირიქით იმაშვებოდა. რაზეც არ უნდა ესაუბრო, თან ახლა იყო უაღრესად განათლებული ადამიანი, მუსიკა გინდა თუ თეატრი თუ ლიტერატურა თუ სხვა რა, არამე ხსიერება ქონდა. ანდა კიდე როგორ იცოდა ამაზე მსჯელობა და კიდევ ერთი რაღაცა ისევ ამას უპირონულ თვისებად. იგი გაზეთში არ დაწერდა წერილს, რომ წინასწარ ინსტიტუტში ყველასთვის არ წაეკითხა და ყველასთვის არ ეკითხა, რას ფიქრობთ, როგორ ის არისო, ნუ დიდ წიგნებზე ხო აღარ ვამბობ, ყველაფერს ჩვენ საერთოდ მიღებული იყო ეს და განაპირობებდა კიდევაც ჩვენ გონი საკმაოდ მაღალ დონეს ჩვენი მეცნიერებისა, რომ ყველაფერი იკითხებოდა ინსტიტუტში. დისერტაცია გუნდური ჯგუფური მუშაობა. ნუ ყოველდღე რაღაცის კითხვა გქონდა და ჩვენც ახალგაზრდებსაც ასევე გვაკითხებდნენ, დამსახურებულ მოწინავე ყველა წამყვან მეცნიერებსაც ყველაფერს აკითხებდნენ და ეს იყო ისეთი კარგი ცრთნა. ნუ ჯერთი ინფორმაციას ღებულობდი ბევრს, რომელსაც შეიძლება ცხოვრებაში არ წაგეკითხა. მერე თვითონ ეს მსჯელობა, კამათი, არგუმენტების მოყვანა და პირისპირ რაღაცა, ეს იყო სულ ტრენინგები, სემინარები. არ თაკილობდა და პირიქით მოვალეთვლიდა თავს, რომ აი ყველაფერი წაეკითხა ინსტიტუტში და მოესმინა აზრი, რომელიც სულ თავისუფლად გამოთქვამდნენ ხოლმე. თანამშრომ არ იყო ეს, რომ ხა ვახტანგი თქვა, ყველა გაჩერდა, ასე არისო. ანუ გარკვეულია ეს ტერმინიც ვიხმაროთ, ხო? აი დემოკრატიული ტიპის ხელმძღვანელი, ხო? ღირსებით სავსე და ეშინია არც ახალგაზრდობის, ხო, ზოგიერთს აქვს თავი ახალგაზრდობში. და მე ის აგრძელებდა იმ ტრადიციას, ეხა დღეს ბატონ ვახტანგზე საუბრობთ, მაგრამ ეს ხო იყო ჩადებული ბატონი გიორგის მიერ აი ინსტიტუტის ესეთი ერთობა, ესეთი შემართულობა. აი ეს გავიხსენო თუ გინდა ისა შნელი წლები, როდესაც შეუტიეს ამ ინსტიტუტს ამ ფორმალიზმისთვის და იმისთვის, რომ ქრისტიანულ ხელოვნებას სწავლობდა მაინდამაინც და მაინდამაინც ბატონო გიორგი აემსის кейსელი გამოცა ამ ქართული ხატების, კიდე არ ქმევინეს მე ქართული ჭედურობა, მაგრამ ხო რამ ხელა სამუშაო გაკეთდა რა, რომ საერთოდ მათ რო არ ეშრომათ ამდენ ეს ცოდნაც დაიკარგებოდა. ანუ საძირკველის ჩამყრელები ჯერ ბატონი გიორგი ჩუბინაშვილი და შემდეგ ვახტანგ ბერიძე, ნუ მათთან ერთად მათ დროს თქვათ მოღვაწეობდა შალვა ამირანაშვილიც იყვნენ სხვა მკვლევარებიც, მაგრამ აი მაინც ამ ინსტიტუტის ფუძემდებლები და კვლევის გარკვეული მიმართულების აი სკოლა ჩუბინაშვილის სკოლა ეგრეთ წოდებული, როგორც ჩვენ ეს ვიცით და მისი ღირსეული წარმომადგენელი ბრძანდებოდა ბატონი ვახტანგი და ერთ ვიტყვი, თუმცა მე თქვენი ინსტიტუტის წევრი არ ყოფილვარ და ესე შორიდან მქონდა ურთიერთობა ბატონ ვახტანგთან, მინდა გავიხსენო სიმპოზიუმი, რომელიც ჩატარდა სომხეთში. ხო, ეს იყო რაღაც ისეთი საერთაშორისო სიმპოზიუმი, მას მერე რაც საქართველოში დაიწყო ქართული ხელოვნებისადმი მიძღვნილი სიმპოზიუმების მოწყობა, სომხეთში ჩატარდა, სხვა შორის ძალიან მაღალ დონეზე, იქაც ძალიან დიდი იყო
წარმომადგენლობა უცხოელი სტუმრებისა და ერთ ისეთ იმაზე მინდა შევაჩე რომ ყურადღება გაგახსენოთ თქვენს და მაყურებელსაც რომ აი როგორი იყო ბატონი ვახტანგი რო ჩნდებოდა ამ საზოგადოებაში ხო მე გარეგნული მისი ეს წარმომადგენლობით ესეთი შესახედაობა, შემდეგ მისი მეტყველება, თავის დაჭერა, ხო? ახლა ნუ დავმალავთ და ვთქვათ, რომ საბჭოთა ადამიანს ჰქონდა თავისი გარეგნობა. ხომ სოვეტიკუს, ეხლა ცოტა ისეთი რაღაცა დაბლური, რაღაც მორიდებული სხვებთან დაბლური და მოთავოდრეკილი მიმართებაში განსაკუთრებით, ახლა დასავლეთ ევროპიდან ჩამოსულების ფონზე საბჭოთა ადამიანი ჩრანდა რაღაცა დაჩაგრულად და აი ბატონი ვახტანგი რო ჩნდებოდა, ისე მიხაროდა და ისეთი ამაყი ვიყავი ხოლმე, რომ აი ქართველია ეს ჩვენი წარმომადგენელია, იმიტომ რომ შემიძლია ვთქვა რომ იქ ალპაგო ნოველო ხო და ბევრი სხვა ესეთი მამაკაცები იყვნენ ჩამოსული ესეთი ცივილიზებული გარეგნობით და აი მათ შორის ტოლსარავის არუდებდა კერა, შემიძლია ვთქვა რომ ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი და საუკეთესო ის გარშემოტრიალებდა ყველაფერი თავისივე წდების გარეშე. ხო, ჩვენ რაღაც კომიკურის რომ გავიხსენოთ, ჩვენი ინსტიტუტის ისტორიაში ერთი იყო ის, რომ 49 წელი იყო, მგონი თუ რა, 51 წელს დაარსდა, 49 წელს ვიღაცა მოაკითხა რაიკომი და რატო არიხდით პარტიულ გადასახადებს. მიიხედეს, მოიხედეს, იმ ბედავს დაარიხდისო და აღმოჩნდა, რომ არც ერთი პარტიული არ არის თელს ინსტიტუტში, არც დირექტორი, არც ძღოლი, არავინ და მაშინ ბატონ ვახტანგი, ბატონ ლეო მე მგონი ვახტანგის ისაძე ხო თავი უკრეს პარტია ხო მაგრამ თავის თავად იყო ის და ეს ზებნე ვინ არის უსინდის რომელიც არიხდის გადასახადებს და სიმპოზიუმებზე ვისაუბროთ თუ შეიძლება ეს ცალკე თემა კიდევ აი მასე პიროვნულზე რამდენის ცოდნე ხო ენები ფრანგული ინგლისურად ვიცით კითხულობდა გერმანული არ ვიციო ამბობს ნუ არის ახლა ამას ინდა დამოვაჩინე რომ ისე ახასიათებს იმ გერმანულ ციგნებს მე და როგორ დაახასიათა თუ არ წაიკითხა აშკარად წაიკითხა მაგრამ ეგ არაფერი საჭირო იყო ვენაში მიიწვიეს უნივერსიტეტში და იქ უნდა წაიკითხა გერმანულად ახლა ვეუბნება რომ ნუ რა ვქნავ ახლა ვისტავლი ზეპირათო ფიქრობ ეს რანაირად ისტავლი ზეპირათო ნუ კარგი კითხვა რო დაუსვან ხო უნდა ესმოდეს ნუ კითხვა პასუხი ფრანგული დაუშვათ მაგრამ ხო უნდა ესმოდეს რას კითხულობს მაგრამ ნუ რა ვიცი და გადის ცოტა ხანი და უცებ მეკითხება. თქვენო ქუს და ეფსილონს გერმანულად როგორ გამოთქვამთო? ნუ რაღაცა უთხარ და ისინი ასეო. და მე უცებ მივხვდი რომ არასწორად გამოვშვა და იმას სწორი იცით. თვითონ იცით. ამას ერქო რომ გერმანული არ ვიციო. სწორედ აი ამ თვისებამ არ ჭირდებოდა დაჩემება რაღაცის, ისედაც მოსგამდა და რასაჭირო იყო. და იზიდავდა. იზიდავდა, რა თქმა უნდა, და რასაკვირველია ამ პიროვნულმა თვისებებმა ამ სიმპოზიუმების ასეთ საერთოდ იდეა სიმპოზიუმისა, ამან დიდწილად განსაზღვრა. ახლა სულ არ მოუვიდოდა აზრად ალბათ არსალბოგონოველოს და თვით ნინო ყაუშიშვილსაც, რომ ყოფილიყო სხვა ლიდერი, სხვა ტიპის თავკაცი მეცნიერებისა. უცებ აიღო თავის თავზე ამოდენა ამბის დაწება ფული შოვნა იქ რა ვიცი ალბათ იქაც ადვილი არისო 70-იანი წლების იტალიაში ნახევარი ყოველ შემთხვევაში 50% იყო ეს ერთი რომ აინტერესებდათ მეორე რომ ქალბატონ ნინო საქართველოს ძალიან უყვარდა მაგრამ კიდევ იყო ადამიანი რომელთანაც შეიძლებოდა ამაზე მარტივად დალაპარაკება მარტივად გადაწყვეტა და ზუსტად იცოდნენ რომ გაუგებს ისე როგორც საჭიროა და მოხდა მერე ასე 74-დან 99 წლამდე 3 წელიწადში ერთხელ იმართებოდა მონაცვლებით იტალიაში, თბილისში, იტალიაში, თბილისში. და უნდა ითქვას, რომ ისინი არ იყო მთლად ტოლფასი. იტალიაში ეს იყო მართლა პატარა სიმპოზიუმები, საქართველოში საყოველთაო აზრი იყო, რომ ეს არის კონგრესები. ხოცეშურის ამან ჩვენთვის ქართველი მეცნიერებისთვის რამდენადმე რთული პირობები შექმნა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ცოტანი ვარ და ვერ ვასტრებდით ზოგჯერ ამ მოკლე ხანში რაღაცა საინტერესოს და ახლის მომზადებას. მაგრამ საზოგადოებრივი თვალსაზრისით და ქვეყნის სხვათათვის გაცნობის მხრივ ეს იყო რასაკვირველია უმნიშვნელოვანესი. თანა ჩამოდიოდნენ მერე უკვე ადამიანები, რომლებიც მომხსენებლებიც არ იყვნენ. იყვნენ უბრალოდ სიმპოზიუმის სტუმრები.
და დადიოდნენ, ათვალიერებდნენ, ესწრებოდნენ. ისმენდნენ. ამის შედეგი იყო ის პუბლიკაციები უცხოურენოვანი საზღვარგარეთ გამოცემული ქართულ ხელოვნებისადმი მიძღვნილი, რომელიც იქამდე ფაქტიურად არ იყო, ხო? ალბათ იგივე უცხოელი სპეციალისტების მიერ ალპაგო ნოველო ვაქცენით და ქართველ ავტორებთან ერთად, არა ქართული ხელოვნება. ლივენში რომ დაიბეჭდა ციგნი, ხა გამოვიდოდა ის ტონი ჰაკენსი რომ არ ყოფილიყო ლივენელი მეცნიერი. შემოსული ამ ჯგუფში? ალბათ არა. ქართული ხატები გამოიცა, ჩაირთო ბიზანტიური ხატების ესეთ კრებულში, არა? ნუ მართლმადიდებელი ხატების კრებულში. ძალიან ძვირი რამე გაკეთდათ, მართლა შეიძლება ხა დროც ცოტა უფრო მსუბუქი იყო, ვიდრე ბატონი გიორგის და სტალინიზმის დროს, რაღაცა გაადვილდა, მაგრამ არც ისე გაადვილდა, აი, მისი პიროვნება, ბატონი ვახტანგის პიროვნება, რა თქმა უნდა, დიდ წილად განაპირობებდა ამას, აი. რაც ისეთი რენესანსული ტიპის კაცი იყო, საზოგადოების თვალიც იყო, არ იყო ესე რაღაცა ჩაკეტილი ესეთი მეცნიერი თან მშვენივრად მოსაუბრეც, რაგინ თემაზე სადაც არ დაბაჭა, ყველაფერზე თავისუფლად და კარგად შეეძლო საუბარი თან ყოველთვის იგრძნობოდა, რომ ძალიან ღრმად იცოდა ეს საკითხი და ის ხო მოგახსენეთ ეს პიროვნული მომხიბლავებაც ქონდა. მე მაგალითად სულ მარტო იმდენ კი არა, რომ რენესანსაც გვიკითხავდა ჩვენ სტუდენტები რომ ვიყავით. აი რაღაცა იყო ესეთი, მაშინ ესეთი რაღაც წყინვალება, ესეთი მაგნიფიკატ, ხო, ესეთი. ნამდვილად იყო და ძალიან ღრმად იცოდა მაინც ეს ქრისტიანული ხელოვნება. ხა მაგათ დროს მაინც ძალიან შეზღუდული იყო რაღაცის გამოხატვაში, რაღაც განსაზღვრებებში, მაგრამ აი გასოს, აბა მოყევთ თქვენ ამას წინათ მიაგენით რაღაც. ხო, არ არის ესეთი უხერხული განსაზღვრებები. ეხლა ვიტყვი ქრისტიანობას და ერთი რამეც მინდა რომ მე მგონი ეს მნიშვნელოვანია. ჩვენ სულ გვეგონა რომ ბატონი ვახტანგი საერთოდ არაფერზე ღელავს. იმიტომ რომ სულ იყო ან მომღიმარი, ან ცოტა შეიძლება ოდნავ ირონიული, მაგრამ ახლა შეწუხებული ვახტანგ ბერძე მე რაღაცა არ მახსენდება რომ ოდესმე გვენახოს და ვნახეთ ერთხელ. ერთად ერთხელ შევედი 84 წლის ოქტომბერია, შევედი რაღაც საქმეზე. პასუხობს, მაგრამ პირველად და უკანასკნელ ცხოვრებაში ვხედავ რომ პასუხობს და სინამდვილეში არ მისმენს. თეთრ ფიქრობაში აღელვებული იყო რაღაც. Ну, გამოვედი. მოვიდა მეორე დღე ისევ ასეა და მე აღმოჩნდა რომ ხვებმაც შეამჩნიეს. Ну, ბოლოს აღარ ვიცი ვინ გაბედა, რომ ეკითხა რაშიო საქმეო. და ამბავი იყო ასეთი, რომ ერთმა ცნობილმა პარტიულმა მუშაკმა, რომელიც ჩემულობდა ქართველი ინტელიგენტების მფარველობას და მათ მეგობრობას, დაურეკა და აი ცნობილ თვითმინავების გამტაცებლებზე ახარა დახვრიტესო. ეს ხომ საზოგადოებას დაუმალეს, ხომ მშობლებმა არიცოდნენ. მას დაურეკა. და ეს იყო ისეთი დარტყმა, რომ აი უკვე ვერ უშველა ვერაფერმა. ახლა აქედან მე გავაკეთე დასკვნა, რომ უამრავს ხო არა ეს, ის უბრალოდ არ იმჩნევდა, არ გვაჩვენებდა. აშკარად. სრულები და ხა მერეც, როცა უახლოესი მეგობრები წავიდნენ ისი, როგორ ხა ჩვენ ხო ხვდებოდით რომ ეს არის ძალიან ძიმე, მაგრამ ჩვენთვის ეს ასე არ ჩანდა. აი ადრეც ხა мама დაიჭირეს, ხო, ოჯახი გადაასახლეს. დეპრესირებული. აი რაღაცა თითქოს ვერც გაიგეთ, მე ამ ინსტიტუტმა რამდენი რამე გადაიტანა, ხო, ვახტანგიც როგორ ედგა ბატონ გიორგის გვერდზე, ხა მაშინ ძალიან სახიფათო იყო ასეთ სასამართლოები და ასეთი ბრალდებები. Ну, ძალიან ცუდად თავდებოდა პატრონი. კი, თან სულ ამის იმით მიდიოდა, ხო? Ну, მერე კიდე ბატონი გიორგი აღარ იყო ამ ხელა პასუხისგებლობა მის თავზე. შემდეგ უკვე რაც მოხდა ეს ჩვენი ინსტიტუტი რო დაიწვა და განადგურდა და თავის სახლიდან ხედავდა ამას. საშინელი დარტყმა მე უკვე აღარ მომფ იმაზე, როცა ну, რაღაცა დროებით მარა დირექტორს რო ну, აღარ ახარ თქვენ დირექტორი. ისე ბატონი ვახტანგის აბსოლუტურად არ ქონდა მნიშვნელობა. ფორმას ფორმა და რა ერთქმეოდა, მაგრამ აი ესეთან იყო, ну, აღმავლობის ხანაში, მაშინ, რა ვიცი, მე მგონი ყველა ჩვენ ერთად აღებულზე უკეთ მუშაობდა, უკეთ მეხსიერება ჰქონდა და უკეთესი მეცნიერი იყო. და აი ესეც ძალიან ძიმე იყო მისთვის, აი ეს ყველა. მაგრამ ესეც ის რო იყვენ არ შეიმჩნია ღირსეულად გადაიტანა. ისე ღირსეულად და აი მართლა ვერ იგრძნობდი რომ აი არ გახვევდა თავს რა აუ ხა მე ჩვენ გავგიჟდით თორე ის სულ არა ხო ჩვენ ნამდვილად გადავა და სხვათაშორის იყო ჩემთვის ეს იყო მწერვალი და ქრისტიანობას ეს კარგად ედმის სწორედ როცა დაიწვა ჩვენი ინსტიტუტი თავის ნახა და ერთ-ერთი პირველი სხვათაშორის რაც ფიქრად მომივიდა როცა 6 იანვარი იყო და მოვიდა ნიკავაჩეიშვილი და სწორედ ომი გათავდა წავიდა გამსახურდიას მთავრობა და
დამწვარიაო, ჩვენ არ ვიცოდით, მკითხაობდით, გვერდით შენობა დაიწვა თუ ჩვენი. Და უთხარი რომ წავიდეთ, შემახედეთ მეთქი. Ну, საშენელება ეს დამწვარი შენობები. შევახსენოთ ჩვენს ტელემაღურებელს, რომელ შენობაზეა ლაპარაკი, სად იყავით თქვენ მაშინ? ჩვენი შენობა იყო ზუსტად კავშირ გამმულობის ყოფილი სამინისტროს ზევით და მთავრობის სახლის გვერდით. კაგების. ხო, იმის შუაში ვიყავით. Да, ну დაიწვა მთლიანად მოხდა ჭურვი და ამოიწვა. ეს იყო 29 დეკემბერი 91 წლის. Да პირველი რაც ვიფიქრე, რომ ახ ხომ ნახაზები იყო და სწორედ ამ ცოტა ხნით ადრე ჩვენ ნახეთ არქივს ვათვალიერებდი ჩვენსაც და ბატონი ვახტანგის გამოხაზული საფარა. Ну, ახლა ეს იყო ნამდვილი გრაფიკა, ნამდვილი მხატვრული ნაწარმოები. არაჩვეულებრივი, თან ეს ხო ერთი არ იყო, რამდენი ფასადი. არაჩვეულებრივი. როგორ გადაიტანს აი ამის განადგურებას, ნახევარი ცხოვრება იქცა ფერფლად. ანუ მართლა არ ვიცი, ჩემთვის მე ალბათ მოუკვდებოდი. არ გამიკეთებია ეს კარგი რამე. ჩვენ ცოტა ამკივნეული იყო, მე მახსოვს, როგორ ყველა განვიცდიდით და ნუ პირველ რიგში თქვენ რა თქმა უნდა თანამშრომლები. ერთიც უნდა ვთქვა, რომ დღემდე ჩემს წარმოსახვაში, ჩემი გონება არიჯერებს, რომ ის დაიწვა. მას სულ გონი ხო ვიცი ზუსტად ფერფლს ნახე. მაგრამ ჩემ ფსიქიკა სულ გონია, რომ ის სადღაც არის, სადღაც დევს. ეხლა სხვა რამ ბევრი დაიწვა კიდე ის არქივო მასალა, დისერტაციები, თანამშრომლებს თავიდან დასაწერი და ფოტოტეკა აბსოლუტურად უნიკალური ნახაზების არქივი. ჩვენი აი ამ დიდი წინაპრების ნაშრომების არქივები და მუზეუმი გვქონდა რა ჩვეულებრივი. რა ხის ნივთები, როგორი მშვენიერი ხატები, ნაკარგობები, რა ვიცი, რა გვქონდა. რა ეს საშინელება იყო. ამის შემდეგ, ну, ფიქრობ, რომ ну, რა ვიცი, ახლა მე მეორე დღეს ვნახე და ну, დგას ასე, მაგრამ ну, ხო ვიცი, რომ ყველაფერზე თავსიკავებს და არაჩენს. რამდენიმე ხნის შემდეგ, ალბათ ორი კვირის, გვაქვს ხდომა, იყო აბდარი მოკუფრული იამრისთვეა, მოკუფრული ყველაფერი ჩაბნელებული შენობაში, რა თქმა უნდა, გათფობა არ არის, შუქის მე მგონი არ იყო, ну რაღაც საშინელი პრეზიდიუმის შენობაში. მისებათ აკადემიის პრეზიდიუმში დაგვითმეს ოთახები. ერთ-ერთში შეხედვა, თან იქ საშინლად ციოდა იმ შენობაში რატომღაც. და ეთყობა გამოგხედა ბატონო ახლანგმა და ჩას ისეთი მოჟამულები ვიყავით, რომ უცებ გვეუბნება, რომ იცითო, ყველაფერი შეიძლება ადამიანმა გადაიტანოს. მარტო იმის გამო, რომ თბილისში აღარ იქნება ლენინის და კალინინის რაიონი. როგორ დამოკიდებულება არა მოვლენების მიმართ. Да, ну, пидабит გითხრა, რომ არის იერარქია, კი, ეს ჩვენია, მაგრამ არის კიდე რაღაც, რასაც სამწუხარო ზოგჯერ მსხვერპლის ჭირდება და აი ეს მსხვერპლის ფასის ღირებულების გაგება მე მგონი ძალიან კარგად ჩანს იმაში რომ პატრიოტობა. პატრიოტობა თავის თავად, რომელიც კიდე ცალკე ესეთი განსაკუთრებული სიღრმით იყო ამ ადამიანში. ეს ეშმარიტი პატრიოტიზმი არ გამოდის სხვა ღირებულებათა გარეშე. პატრიოტიზმი, რომელიც რჩება უღირებულებებოთ, არაფრად ღირს ამაში ჩვენ მე მგონი უკვე არაერთხელ დავწმუნდით. და ამას წინათ გადავშალე ბიბლიოგრაფია და რას ვხედავ? ბოლო რაც გამოქვეყნდა ბატონი ვახტანგის სიცოცხლეში არის მისი ინტერვიუ სად? გაზეთ მადლში. და წერილს ქვია: ჩვენ რომ ქრისტიანები არ ყოფილიყავით, ალბათ ქართველობაც არ შეგრჩებოდა. აცხნოს ღმერთმა მის სამაგრიდებელი აკურთი. არაფერი შეფთხვეთი არ არის. და ერთი მინდა კიდე რომ იცოდეს ჩვენმა ტელემაყურებელმა, ჩვენ საუბრობთ რომ მისი ძირითადი ნაშრომები და მიმართულება იყო ქართული ხუროთმოძღვრების კვლევა და ის წიგნები რომელიც მან გამოსცა მოკლე ვარიანტით და ვრცელი ვარიანტით ქართული ხუროთმოძღვრება დღემდე და მომავალშიც იქნება ის საბაზისო სასწავლო თქვათ სტუდენტებისთვისაც და არა მხოლოდ სტუდენტებისთვის თქვათ სკოლის მოსწავლეებისთვისაც და ყველა თქვათ მოყარული ადამიანისთვისაც, იმიტომ რომ როგორც მისი მეტყველება, ისე წერის სტილიც ისეთი იყო, რომ არაჩვეულებრივად იკითხება გასაგებად ყველაფერი და არა მხოლოდ ხუროთმოძღვრება, იმიტომ რომ ცხეთის ცხოველის სვეტის მოხატულობაზე აქვს მას ძალიან საინტერესო ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი. თვარჩები მაღალანთ ტაძრის მოხატულობასაც ახასიათებს არქიტექტურასთან ერთად, ისე რომ სასოცუშის ყველგან ახასიათებს ისე გაკვრით სამცხეშიც. მაგრამ როგორც ახლა აღმოჩნდა ჩვენ მკვლევარები ხატრობაზეც წეს ყველგან ბატონო ახლა როგორ დაინახა ზუსტად თუ
Իսի ակս նատքամիրով այս թիտքոս ռաղացասիտի արիլ։ Հանք այդ թվալի քոնդ է, գեծ միշտելովանի արիխ, ու այս նիջերի ադամիանիս թվալի ասիտիք, ու այխը մովամ զատետ չուն դա իմ է դիմգոսրով գամովա որտոմե ուլի, այմիսի խարդուլի խորոտվոցրովիսի ստորի, � Հավիցի այդ չույն ոտզդահատ մայիս սարիս միսի դաբադեպիս դղէ, ոտզդահատ մայիս ուրուստավոլես ծիրը թիատրը ծիրը դարբասի, սաղամը մոյոց խոբա, մեծրե բատ ակադեմիած որ իմնիս աղնիշնավ սամաս, կամոպենաս ակետեպտ թունդաց արկիտեկտ ուրիսա, նու արվիցի առաջուլ է բրույդը, թունդաց այս կարիկատուր է բիտ, ավիսիմ է մինաց էր է բիտ դա կոմենտար է բիտ, ամասը զգավակետ է։ Իումոր ես առաջուլ է բիտ, իմերուլի։ Դա առավիցի ես կադացեմ է բի Սխոդսխով մովլենեբի մի է ձղնեբա, այս նանդույլատ վեր շետրեբա իմ պասսադա իմ գիրեբուլ է, բաս ասացիս ծարմուադգեն դեմ, ագրամ չույն այս է գոնիարոմ միս մի մարդ վալիշի իլբա վերմովի խատետ Այվ աղտանք ստոլև շվերջև հետոտ է խարով դավանել ոտտավիամ ինսիտուծ դա միվատ ողոտա ես էտ նապեր պլարզ է, ձանդիտ ծիլատ գանապ իրով, այսրով այչ են արդավի շալ էտ, արգավի կեցի թարսատ, արդխիտրոն Հաղացնայիրատ այմ ասից լիստավ չվեն ծրաղացա մի ուծխենիտ։ Ոսնուսկաշի արդավուղ ուպետ սակնում։ Սալիան դիտի բետինի էր է բարոմ այդ ծիլատքղթա մաստան ուրդի էրթովա, մաստան սծավլա, մաստան մուրշավովա, ադամիանուրից, Ձալիան իշույատի է սանցոխարոտ ես էտիպ իրովնեբ է։ Ձալիան գվակլի է, այս է գվենատրեմ։ Սուղալ արդպայնց ուզի արդ խողամասրով, այդ նետա էխլա իխով ասետանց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 
მნიშვნელოვანი ადამიანებისა, კი, რა თქმა უნდა, ზაქარია მუსუდაღენია, რომელიც ნახევრად მუზეუმის თანამშრომელი იყო, მგონი. ზაქარია მაისურაძე, ლეონიდე შერვაშიძე, ნუ რა ვიცი, ხა რა გამურჩის, მაგრამ აი მართლა ესეთი რაღაცა ბწყინვალე პლეადა იყო ამ ხალხისა და მაგრამ უნდა თქვა, რომ მე სულ მაქვს განცდა, რომ ისინი გვეხმარებიან. აუცილებლად, თაბარა. სულ მგონია, მოეწონებოდათ თუ არა, ვფიქრობ. ამაზე რა სიტყვობდნენ? ზოგჯერ მგონია, რომ არ მოეწონებოდათ და არ მიხარია. Ну, ესეც ხდება ხოლმე. მთავარია, რომ ძირითადი მიმართულება სწორედ არის გაგრძელებული თქვენს მიერ და მე სამწუხაროდ უნდა დავამთავრო ეს გადაცემა დღევანდელი. ნამდვილად არ ეყოფა ერთი კერა რამდენიმე გადაცემა ბატონ ვახტანგზე საუბარს, ალბათ სხვა ტელევიზიებითაც გაშუქდება ეს ისეთი მოვლენა სამეცნიერო საზოგადოებისათვის. უბრალოდ მე მინდა ერთი რამე გთხოვოთ ახლა მე ამ პირდაპირ ჩვენს გადაცემის ეთერში, რომ ფართოდ გავაშუქოთ თქვენი ინსტიტუტის ვთქვათ ისტორია. მე გისურვებთ თქვენ პირადად წარმატებებს თქვენ შემოქმედებაში, ყოფილიყავით ღირსეული წარმომადგენლები და გამგრძელებლები ბატონი ვახტანგ ბერიძის საქმის. ბულოცავ ყველა თანამშრომელს თქვენიც ეროვნული ცენტრის და ყველას უსურვებ გაიცნოს ბატონი ვახტანგ ბერიძე იმ მემკვიდრეობით, მისი ნაწერებით, რომლები ძალიან უხვად არის
დატოვებული მის მიერ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე ვფიქრობ, თქვენ ბევრი რამ საინტერესო მოისმინეთ ჩვენი დღევანდელი სტუმრებისგან და მადლობა თქვენ ყურადღებისათვის. კარგად მზადდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.